მანამ სანამ არ დადგება შედეგი იმ სრულიად აღმაშფოთებელ და შემაძრწუნებელ კამპანიას, რომელიც საქართველოში ქართველი ჯარისკაცების წინააღმდეგ სულ რამოდენიმე დღის წინ მოვისმინეთ ერთ-ერთი ტელევიზიიდან. შესაძლებელია იმ მომენტში ჩვენ გვეფიქრა, რომ ეს იყო უნებური შეცდომა, ან ჟურნალისტ ჰქონდა, ან ტელევიზიას იმის მოთხოვნილება, რომ ნიუსურად ვიღაცისთვის დაესწრო და ექსკლუზივი ქონოდა, მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ დღემდე არ მოგვისმენია არც სინანული, არც ბოდიში, არც უარყოფა, არც რაიმე მსგავსი ეფექტური, იმისათვის, რომ ეს პრობლემა დასრულებულიყო და ყველას განცდა ქონოდა, რომ ბოდიში მოხდილია, შეგვიძლია უკვე ვიფიქროთ კამპანიურობაზე და ძალიან კონკრეტულ მიზანზე, გათვლილ ღონისძიებაზე, რომელიც განხორციელდა ამ კონკრეტული ტელევიზიის მხრიდან. მე, როგორც საქართველოს თავდაცვის მინისტრი, ყველას ვაძლევ პირობას და მინდა ყველამ ძალიან კარგად გაიგოს, სრული კატეგორიულობით არ აქვს არავითარი მნიშვნელობა, ეს იქნებიან ჟურნალისტები, ექსპერტები, პოლიტიკოსები, ყოფილი მთავარსარდალი, არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. ყველას გავცემ საკადრის პასუხს თავდაცვის სამინისტროც და მე პირადად, როგორც თავდაცვის მინისტრი, თუ კი მსგავსი ბინძური კამპანიები იქნება ქართული ჯარის და ჯარისკაცების წინააღმდეგ. ქართული სახელმწიფო დღეს დგას ქართულ ჯარზე. ჩვენი პრესტიჟი გარეთ დგას ქართულ ჯარზე. თუ რამით ვამაყობთ, რამით გვიცნობენ, უყვარვართ, გვაფასებენ, ეს არიან ქართველი ჯარისკაცები. მათი თავდადება ავღანეთში, მანამდე ერაყში, ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში, მალიში და ეს არის ამბავი, რომელსაც ყველა თითოეული ჩვენგანი უნდა უფრთხილდებოდეთ და განსაკუთრებით ყვილებს არ უნდა ვიგონებდეთ, რა თქმა უნდა. ეს პრიორიტეტიც ეს არის ჩემთვის თავი. პირველი პრიორიტეტი და ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის, როგორც თავდაცვის მინისტრისთვის და ჩვენი მთავრობისთვის, ქართული ოცნების ხელისუფლებისთვის არის ქართველი ჯარისკაცი. თითოეული ყოველი მათგანი, მათი უფლებები, მათი ინტერესები, ღირსეული პირობების შექმნა მათი მსახურებისთვის, იმისათვის, რომ არაფერ სხვაზე საფიქრი არ ქონდეთ გარდა იმ ვალისა, რომელიც რომელსაც ქვეყნის წინაშე იხდიან ყოველდღიურად ძალიან ღირსეულად. მთავარი თემა მიმართულება საფიქრალი ამწუთას ჩვენთვის იქნება უკვე 2016 წლის ბიუჯეტის კონკრეტული პროგრამების მიხედვით გეგმა და საქართველოს პარლამენტისთვის შემოთავაზება, ყველაზე ოპტიმალური, მაგრამ რეალისტური ბიუჯეტის იმისათვის, რომ ჩვენ რეალურად გადავიდეთ იმ სანუკვარ საოცნებო მიზნისკენ მიმავალ გზაზე, რასაც ქვია ნატო სტანდარტებთან თავსებადი ქართული ჯარი. ამას ჭირდება ბუნებრივია ძალიან დიდი ადამიანური რესურსი, დიდი თავდადება, მაგრამ ამავდროულად, რა თქმა უნდა, ჭირდება ადეკვატური და შესაბამისი ბიუჯეტი.